შეიძლება მეგობრებო, რომ არ გამოვიხმაო რო აი ამ მოვლენებს რაც სახელმწიფოში ხდება დღეს, ესე იგი მოდი რა ძალიან გთხოთ, ახლა მე რა შემიძლია ვთქვა, იმაზე მეტი ვთქვა ვიდრე ხდება, მაგრამ აი მოდი ესე ვთქვა რა, ჩემი მეგობრები და ის ხალხი, ვინც იქ დგას ახლა დღეს. სულაც არ მინდა რომ გავამტყუნო, მაგრამ ეხლა მინდა ერთ რაღაცას გავუსვა ხაზი აქ რა. ესე იგი აი სრული აჯაბსანდალია რა. ძალიან ძნელია ამ შემთხვევაში ის ხალხი გაამტყუნო, ვინც იქ დგას. მაგრამ საბოლოო ჯამში სრული აჯანსანდალი იმიტომ არის, რომ ვერ გავიგე რა ხდება რა. აი ნამდვილად ვინ რატომ არის, რისთვის არის, რას იცავს, რატომ იცემება, რატომ იგდებს თავს ამ მდგომარეობაში, ნამდვილად ვერ გავიგე რა. აი მე რომ მომიდეს ყავდგე და წავიდე იმ აქციაზე, ვერ არ მეცოდინება რატო. ანუ ხდებით, ვინმე რომ მკითხოს რატომ მიდიხარ, არ ვიცი, არ მეცოდინება რატომ მივდივარ რა. და ეხლა მე მინდა გითხრათ ზუსტად იგივე ანალოგიური სიტუაცია მოხდა ერთი თვის წინ ნარიმანის კარზე რა. ესე იგი ნარიმანის კარზე ვდგავარ და ვხედავ ორი ძალა ერთმანეთს ეტაკება. ერთნი ამას იძახიან, ერთნი იმას იძახიან. ორივე მხარე პრინციპში მესამე ძალის თვალთახედვიდან არის, ნუ ის თავისას უბერავს, ის თავისას უბერავს. ის თავის თამაშს თამაშობს, ეს თავის თამაშს თამაშობს. საბოლოო ჯამში ამ ორ ძალას შორის, რომელიც ერთი და იგივე კარზე იდგა, ერთი და იგივე მიზნით, რომ მისულიყო ღმერთთან, დაცხო, თავპირი ამსხრია რა. ესე იგი თავპირი დაუმტორია ერთმანეთს. რაც ახლა პრინციპში ახლა იგივე ხდება. ორივე ძალა ამბობს ერთ და იგივეს. გვინდა ევროპაში. ესენი გამოდიან, რომელიც ვთქვათ ახლა იმ საზოგადოებას წარმოადგენს, რომ აპროტესტებს, რომ საზოგადოება გვინდა ევროპაში და ევროპა გვინდა და ევროპა გვინდა, სახელმწიფო გამოდის იგივე სიძახის, ევროპა გვინდა, მაგრამ ერთმანეთში მაინც იცემებიან, ვერ ხვდები რა ხდება რა. ანუ შიზოფრენიის უმაღლესი დონის გამოვლინება ხდება აქ რა. ну гад расიცი ну серьёзно чуди рагацები ხდება ანუ ეხლა როგორ რაღაც ხდება იცი რომ მეც მინდა ევროპაში და ერთმანეთს დავცხოთ რომ არა მე მინდა ევროპაში არა მე მინდა ევროპაში ხალხო ცოტა რაღაცნაირად გონს მოდით რა ანუ ნუაცემინებთ თავს და ნუ ჩავარდებით ისე სიტუ ინტერნეტი გამეთიშა მეგობრებო არ ვიცი რა მოხდა ეხლა ჩაითო ისე ესე იგი, ხო არ შეიძლება რომ ერთი და იგივე მიზნისთვის, ერთი და იგივე მოწოდებისთვის ერთმანეთი ვცემოთ. ვერ ხვდები რა. ეხლა როგორი რამეა ცი, ზოგმა დაიწყო ის რომ ეს კანონის მიღება არ გვინდა. მე ეს კანონის მიღება ვაფშე ყოველს დაავიწყდა და ევროპის ამ ინტერნეტს არ ვიცი რა ემართება რა, ითიშება ეხლა და ვერ ხვდები რატო ითიშება, რა არის აქ გაუგებარი. ხო და ანუ წარმოიდგინეთ რომ ერთი და იგივე სიტუაციისთვის რომ აი ვამბობ რომ მე ამას ვცნობ, ამას ვცნობ და ეს ჯგუფიც ამბობს რომ მე ამას ვცნობ და ორივემ თავპირი ვამტვიროთ ამისთვის ერთმანეთს, ანუ რაღაც ესე ვხედავ მე სიტუაციას რა. ეხლა მე ამას აი მე ამას ეხლა აქ ამ ხრიდან ცნობ თუ ამ ხრიდან, ამას ხო მნიშვნელობა არ აქვს რა ხო? ანუ ძალიან რა ეს ინტერნეტი რატო ითიშება და რატო გამაწვალეს ეხლა ვერ ხვდები რა.
ანუ იგივეა რა, ერთი მხრივ ყველა მიდის ჭეშმარიტებისკენ და გასაგებია რომ ჭეშმარიტებას მიმავალ გზაზე ერთმანეთი ხო არ დავხოცოთ, არა ხო არ უნდა დავხოცოთ. გამოვიდა ეს საწყალი ხალხიდან, ზოგს კბილები დაამტვრიეს და ზოგს თვალები ჩაუსინიაკეს. გამაგებინეთ, აი რისთვის, თორე კი რისთვის. რუსეთი არ გვინდა? რუსეთი არ გვინდა, არ არის ის ევროპა გვინდა? სყვირილი, ანუ რუსეთი თუ არ გვინდა, ეგ სხვა საკითხია. ამაზე უნდა გამოვიდეს ხალხი და თქვას, რომ რუსეთის ფილიალი ვართ უკვე ყველგან, ყველაფერში, ჩვენი სახელმწიფო თუ ჩვენი საპატრიარქო. და ამაზე თუ გამოდის ხალხი, მაშინ უნდა გამოვიდეს მართლა ყველა და ეს იყვიროს და არა ის, რომ ევროპა გვინდა. ანუ მე ვერ ხვდები რა, რაღაცა 5 კურდღელს ერთად მისდევ ამ აქციებზე და ხო შეიძლება რომ რაღაც კონკრეტულად, რაღაცნაირად ისე გააკეთოთ, რომ ან ერთისთვის გამოხვიდეთ, ან მეორესთვის. მე მგონი რომ მართლა ყველა, აი ყველას, ვისაც ამოუვიდა ყელში ყველაფერი, ყველამანს დგას და ყველაფერს ამბობს. რუსებიც დგანან, როგორც ჩანს, რუსებიც დგანან, ევროპელებიც დგანან, ქართველებიც დგანან, არაქართველებიც დგანან, ანუ ოპოზიციაც დგას, პოზიციაც დგას და ყველა ერთმანეთს ურტყავს. საბოლოო ჯამში მართლა ვერ გავიკერახთ. ანუ თუ არ გავიცინებ, მაშინ უნდა ვიტირო ხო? სინამდვილეში რა ხდება, ეხლა მე გეტყვით რა. აი მე რო გეტყვით ის, თქვენ რას გაგანათლებთ არ ვიცი, მაგრამ ზოგიერთ ადამიანს აინტერესებს ჩემი აზრი და მოსაზრება. მე გეტყვით რა, ეხლა ხდება გადარჩევა, აბსოლუტურად იმ სულების გადარჩევა, ვინ გონს არის მოგებული, ვინ არ არის გონს მოგებული, ვინ ვისთვის იბრძვის და ვინ ვისაშია და ვინ ვისაში არ არის და აი ამაზე გადარჩევა მიმდინარეობს და ეხლა გამოირკვევა, შენ თავისუფალი ხარ თუ არა. და აი ზუსტად დღეს უსმენდი ბატონი ჯოხაძის გადაცემ ვიდეოს და ძალიან მაგარი რაღაც გაშღერდა რა. ესე იგი, ქრისტეს ეუბნება ბარაბა, რომ ანუ ბარაბა ხო გაანთავისუფლეს რა და რისთვის გაანთავისუფლეს, ახლა ვინ იყო ეს ბარაბა? ანუ საერთოდ რა სიტუაციაა? აი ადამიანი იბრძვის ვიღაცის წინააღმდეგ, აი მაგალითად აი ამ რა ქვია მაგას, მართველის წინააღმდეგ, ხო? ვიღაცა მართველის წინააღმდეგ იბრძვის ადამიანი. აი ასეთ ადამიანს ქრისტე რას ეუბნება, იცი? მონადგინე დარჩენა და მონად დარჩიო რა. ანუ შენ თუ თავისუფლება გინდა, ხო? თავისუფლებას ვის სთხოვ და რას სთხოვ? შენ თავისუფალი ხარ შენ არსში. ხვდები და შენ თუ კიდე ვიღაცას ებრძვი რაღაცა თავის გასანთავისუფლებლად, ესე იგი ჯერ კიდე მონახარ რა. რატო აი სად ჩანს რომ მონახარ, იცით რომ ქრისტიანია ჭეშმარიტად ქრისტიანი ადამიანი მიხვდა რომ არავისთვის მტკიცება არ გჭირდება. თუ თავისუფალი ხარ შენ თავიდან, უკვე სხეულიდან თავისუფალი ხარ, შენი სხეული აწი აიღებენ და იგადადებენ თუ გადმოდებენ არავის არ აინტერესებს რა. შენ თუ შენ თავისუფლება მოიპოვე, შენს თავში ჭეშმარიტი თავისუფლება, უკვე თავისუფალი ხარ, არავის აღარ ებრძვი. და რა გამოდის რა, რომ ამას ებრძვი მოიგებ მერე შენ ვიღაცას, შენ დაეტაკები ვიღაცას, იმას გაასწორებ მიწასთან და ერთი და იგივე ჭიდილი მიდის და გამოდის რომ მონახარ მონობაში რჩები რა. მონათ მონახარ რა, ერთი სიტყვით, რომ შენ თავად ირჩევ მონობას, ისევ კლავ და კლავ აი იმ გამარჯვებით, რომ იმაზე გავიმარჯო, ამაზე გავიმარჯო. იცი რაზე უნდა გაიმარჯოს ქრისტიანმა ადამიანმა ახალხო? თავის თავზე უნდა გაიმარჯოს, აი იმ ბოროტებაზე უნდა გაიმარჯოს, რომ ვიღაცას ქვები ურტყა თავში რა. არ გამოდის რა, ან ქვები არ ტყმევინო თავში, ან კიდე ქვები ურტყა ვინმეს, ორივე მამონას სახ, ორივე სატანის მსახურია რა. ეხლა შენ ვერ გავიგე, შენ თუ ქრისტიანი ხარ, აქ გამოჩნდება ნებისმიერ შემთხვევაში ორივე მხარე, რომელიც აცემინებს თავს და რომელიც სცემს, არის დამნაშავე. რატომ? იმიტომ რომ ქრისტიანი თავს არ აცემინებს რა. ქრისტიანი თავს ჯვარს აცმევინებს, მაგრამ არ აცემინებს.
აი ის რომ გაეთრია ქედანა ჩემი ქვეყანა და მე ევროპისკენ მინდა და ეს და ის აბსოლუტურად იგივე ხდება, რაც საპატრიარქომ კი არა და სრულიად საქრისტიანეთმა აიღო ეს ქრისტიანობა და თავის ტყავზე მოირგო და ყველა კლა ქრისტეს სახელით. აბსურდულია რა, აბსურდულ რაღაცებს აკეთებთ საერთოდ მოდგმიდან, აი ქრისტეს აღდგომიდან დღემდე აკეთებთ აბსურდულ რაღაცებს. ჯერ კიდევ მონობიდან არ გინდათ გამოიყვანოთ თქვენი სული, თორე თქვენი სული თუ მონობიდან გამოსულია, თქვენ აი ამის გულისთვის ეს სახაზავია თუ არაო, არ დააწყებინებთ თქვენი თავის ცემას რა, არ დააწყებინებთ. და კიდევ ვთქვათ, რომ ეს სახაზავია, ორივე მხარე აღიარებთ, მე ამ მხრიდან ვაღიარებ და მე ამ მხრიდან, ანუ უკუღმა და წაღმა და უკუღმა, ხო? ერთი და იგივე ნაგავია რა. ერთი და იგივე პლასტმასია. ანუ იცოდეთ რა, თუ გინდათ ქრისტიანებო, გადარჩენა, აი ამ სისულელეებს ნუაყვებით რა. და თუ აყვებით კიდე, მაშინ ნება თქვენია და აირჩევთ იმ გზას, რომელიც არის მონობის გზა. და თავისუფალი გზა არის ის, რომ თუ რუსეთმა მე დამიპყრო არა ნებითა ჩემითა, ეს მისი პრობლემაა რა. მას გონია რომ მე დამიპყრო ქრისტიანს. აი მე ქრისტიანი ვამბობ, თუ რუსეთს გონია რომ მე დამიპყრო, ეგონოს კიდევ 10.000 წელი. და თუ ევროპას გონია რომ მე გადამარჩენს, ეგონოს კიდე 10.000 წელი. მე იცი რა მგონია, მე ვარ თავისუფალი რა. აი ამ ჩემს ლამაზ ცხოვრებას რუსეთი იბრძოლებს ჩემთვის თუ ევროპა იბრძოლებს ჩემთვის? მე ვარ ჩემთვის. მე ვარ ქრისტეში, ვარ ჩემთვის. არგანებებენ ყოფნას? ვინ არგანებებს ყოფნას? აბა ერთი დამისაბუთეთ, ვის ვინ არანებებს ყოფნას? ძირითადად ვინც არგანებებს ყოფნას, ეს არიან ბანკები, რომლებიც ხდიან სულს აი იმ ვალებში, რაშიც ჩაყავით თქვენ თავი, და ძირითადად ვინც თქვენ არგანებებთ რამეს, ეს არის კანონები, რომელიც ევროპიდანაც არის სხვათაშორის დაწესებული და რუსეთიდანაც არის დაწესებული. რა არა რუსეთს და რა არა ევროპას, რა ევროპას და რა არა რუსეთს. ვაფშე აზრზე ხართ თქვენ, რა ხდება დღეს? ანუ სულიერებაში რა ხდება? აზრზე ხართ? სულიერებაში თუ გარკვეული არ ხართ, მოდი და ურტყი თავი, რამდენს გინდა იმ ქვას, აგერ გველი ბრძენია, მაგრამ თუ შხამი დაკარგა, თავს ურტყავს ქვას და კვდება. რა აზრი აქვს თქვენ? თუ ის დაკარგეთ, ის აზრი დაკარგეთ, რაც თქვენში ჩაიდო, აგერ ურტყავთ უკვე ქვას და კვდებით კიდევაც, ხედავ რა. აი დღევანდელი სიტუაცია სახელმწიფოში ზუსტად მაგას მაგონებს, რომ აღარ გაქვთ ინტერესი ცხოვრების და თავს არტყმევინებთ ქვას და ან თქვენ თვითონ მიდიხართ და ურტყავთ ქვას თავს რა. რატომ შვილო, რატომ? რა გინდათ, მოგბეზრდათ ცხოვრება? თუ ცხოვრება მოგვეზრდა, რამე ისე მაინც იცხოვრე რაღაცნაირად, აი ბოლო დღეები, ბოლო ჟამი თავისუფლად მაინც იცხოვრე, თავისუფლად. რა ევროპას, რა ვინ ევროპა გაგანთავისუფლებს? ან ვინ რუსეთიდან ევროპა გაგანთავისუფლდა? ეგერ მოტყდა უკრაინაზე, შეატოვა ამ რუსეთს და თვითონ მოტყდა და თქვენ გონიათ რომ ეს ევროპა გაგანთავისუფლდა ამ რუსეთიდან? ან ამ რუსეთს გონია რომ შენ იმით დაგიპყრობს, თუ კი შენზე გავლენა აქვს? მაგან დაიპყროს სატანა და აი ქრისტიანებს თავი დაანებოს, ქრისტიანებს ვერავინ ვერ იპყრობს, რომ იცოდეთ რა. მიწის შვილები ვართ ყველა, რომ იცოდეთ. აი ჩვენი სხეული კაბა, რაც გვაჩვია ჩვენ, აი ეს სხეული რაც გვაჩვია, ეს არის მიწისა და ეხა ვიღაცას თუ გონია შენზე იბატონებს, თუ კი შენ მონად დაგაყენებს, აი მაგრად შემცდა რა და შენს კიდე თუ ამ თამაშში გაებმები, რომ ის რო გეუბნება მე შენ დაგიმონეო და შენ ეუბნები არა არა ვარ მონა, მონა ხარ,
შენ თუ მონა არ ახარ, არავის არ დაუწყებ ყვირილს, შენთვის იქნები წყნარად, იცხოვრებ შენთვის. არავის არ დაუწყებ, მე არავის მონა არ ვარ, მე იმასთან მინდა, მე ეს დედიკო მინდა, მე ის მამიკო მინდა. არა, არ გინდა, არავინ არ გჭირდება, ქრისტიანო, არავინ. ღვერთის გარდა არავინ არ გჭირდება შენ. კიდევ რამდენ ჯერნა ვთქვა, ვერ ხვდები რა. და საწყალი ხალხი ეს შეეწირება, ეხლა შეეჯახება აი ამ გაუგებრობას და ამ ურომტრიალს და იქ მაღლა მაგრაი кайფობენ და იცინიან და ჭუაზე არ არიან იმ სიტუაციაზე, რაც აი ეხლა აი იმ ტელევიზიით ხედავ რა ხდება. სულები თავისთავად აჩენენ რა დონისანი არიან რა, თორე ეხლა რა ვიცი ქართველობა, ქართველები რომ იბრძოდნენ თავისი მიწისწყლისთვის, გამიგია, მაგრამ ქართველები რომ იმისთვის იბრძოდნენ, რომ ბიზანტიას ვეკუთვნოდეთო, ან იმას ვეკუთვნოდეთო, რა გქვია, საბერძნეთს რა შეშია, ჩინეთსო, აზიასო, ეგეთ რამე არ გამიგია. მე მესმის, რომ ჩვენ ვეკუთვნოდეთ ჩვენ თავს, მაგრამ რა ვიცი, თუ ევროპისთვის იბრძი, კი ბატონო, აგერ აიღე შენ ევროპის დროშა და აფრიალე და იმიტომაც ხდება თავში მერე ქვა. ხო და რა ვიცი, აბა მოიფიქრეთ ერთი კარგად რა. ეხლა თქვენ გამოდიხართ ევროპის ვირები, ანუ ევროპის ვინები გამოდიხართ, იცი, რუსეთის მასხრები და ევროპის დასაცი, ხო, ევროპისა და რუსეთის მასხრები გამოდიხართ. ევროპაში ვერ გაუგეთ რა უნდა და ქართველებსო, რუსეთს კიდე ვერ გაუგე რა რას ფორცხიალობს ერთი ეს ქართველი, მან ინტერესებსო თავისი პატრიარქისთვის ვერ მოუვლიათო მე მეკუთნის აგერო რა და რა ვიცება. მოიფიქრეთ კარგად რა გინდათ. თქვენ არაფერს არ მეუბნებით, რა ვიცი, რამდენი მიყურეთ ახლა აგეთ, რამე მაინც მითხარით რა. ეგ არის მეგობრებო, ეგ არის. როცა ნარიმანის კართან მიდიხართ იმის იმედით, რომ ნარიმანი მასწავლის მე, რასაც მასწავლისო და სინამდვილეში აბსოლუტურად შენ თავთან ხარ მარტო დარჩენილი და შენს თავში იყურები, როცა ნარიმანთან მიდიხარ, ხო? მაგას თუ ვერ ხვდები, ხო? მაშინ კიდევ ბევრი დიდი ხანი როია, რომ ნარიმანთან კიდევ ვერ მიხვდები იმას, რა ფუნქცია აქვს იქ მისვლას. ხო და შენ თუ იმას ხვდები, რომ ნარიმანთან როცა მიდიხარ, შენი თავი გესაუბრება შენს თავთან, სული წმინდასთან საუბრობ შენ გულთან და იწმინდები ისე როგორც საჭიროა, მაშინ კიდე იმედი მაქვს რომ გადარჩენილი ხარ და ხო შენს თავს გამორიცხავ მეგობრებო რა. იცოდეთ რომ აბსოლუტურად არანაირი რწმენა არ გადაგარჩენთ რა. თუ თქვენს თავს გამორიცხავთ და თუ თქვენ იმას ვერ ხედავთ რომ სული წმინდა ამოქმედებს ამ ყველაფერს, ნარიმანსაც და ჩვენს სხვათა შორის. ხო და მაბადიეთ რა, მე ვერ შემოგიესწრებით იმ აზრში, რომ ყველაფერს ნარიმანი აკეთებს. მაბადიეთ, მაგაში ვერ შემოგიერთდებით რა. ყველაფერს ნარიმანი არ აკეთებს, ყველაფერს აკეთებს სული წმინდა და დაუსაბამო ღმერთი. ნანა წერს, მადლობა რომ ხშირად გველაპარაკები, მიყვარს თქვენი მოსმენა. მადლობა ნანა. მეც მიყვარს თქვენ რომ მისმენთ. მეც მიყვარს რომ თქვენ გველაპარაკებით. მოკლედ სანამ სრულ აჯობ სანდალში ჩახტებოდით თქვენი ნებით, ჩახტებოდეთ, კარგად დაფიქრდით რა. ქრისტიანულ საკითხებზე დაფიქრდით კარგად, რა არის ქრისტიანობა და რა არის ჭეშმარიტი ქრისტიანობა. არის თუ არა ის ქრისტიანული, რაც ახლა დღეს ხდება საქართველოში, ან ერთი, ან მეორე მხრიდან, არც ერთი. არც ერთი ქრისტიანული არ არის. და კიდევ ბევრჯერ ვიტყვი ამას, ალბათ.
აქ არის დიდი ამპარტავნება, დიდი ქაოსი, ქაოსის მსახურნი გამოდიან ახლა, ანუ ქაოსი ხო იცით ვინც არის? ქაოსი არის ერთ-ერთი სატანის მსახური, რომელსაც ასევე ქვია ქაოსია, ესე ქვია. განა ქაოსი ის არის, რასაც უყურებთ, ქაოსი ქვია მას, მსახურს, სატანის ერთ-ერთ მსახურს. ხო და თქვენ თუ ხა მას გინდათ ემსახუროთ, ნება თქვენია. სუსტადაც ცუდი ისა ვერ გარკვეულ ხარ წერს მარინა. მარი. გარკვეულან რეალურად რა ხდება მამა ნიკოლოსთან მისვლა საკუთარ პიროვნებას რომ დაეხმარო. მინიშნებებიც იმიტომ ხდება ვის როგორ, ხო? აი მარენა ჯანსაღი მიდგომა გაქვს, აბსოლუტურად ჯანსაღი მიდგომა გაქვს. თუ რა ხდება ნარიმანის კარზე რა. შენ თუ შენ თავს ივიწყებ და მხოლოდ ნარიმანს აწერ ყველაფერს, ეგ ნარიმანს არ სურს. ნამდვილად არ სურს, იმიტომ რომ შენ აქ უკვე ხდები როგორ იცი? დამბლის პოზიციაში და დამბლადაცემულის პოზიციაში დგახარ, რომ აი მარტო, ნუ მარიონეტის პოზიციაში დგახარ, რომ შენ გამოქმედებს ნარიმანი და არც ერთ სულიწმინდის გააზრებულ ადამიანს ეს არ სურს, რომ შენი იყო მისი მარიონეტი რა. აი ნამდვილად გეტყვით ამას, რომ თუ შენ ოდესმე სულიწმინდა გაგიაზრებია, არასდროს არ გენდომება ვიღაცა ყავდეს მარიონეტად. რასაც იქ მისული ხალხი აწერს ნარიმანს, რომ აი მე ნარიმანმა გამაკეთებინა ეს, აი ეს ყველაფერს ნარიმანი. ნარიმანი როგორ შენ მაშინ შენ არ არსებო? თუ ნარიმანის თოჯინა ხარ, თუ რა გინდა ამით თქვა რა, ვერ ხვდები, აი ნამდვილად ვერ ხვდები მეგობრებო რა, სწორედ გამიგეთ და ნამდვილად იმას გეუბნებით, რაც მე მესმის, რომ შენ თუ სულიწმინდა ნარიმანთან დაგაკავშირა, ესე იგი რაღაცა მისია გაქვს შესასრულებელი მასთან კავშირით, ხო? მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას, რომ ნარიმანი გამოქმედებს და ნარიმანს მიყავ ხარ იქ და ნარიმანმა აცემინა შენი თავი და ნარიმანმა ურჩია იმათ, რომ ქცემონ და აი რაღაცა სისულელ და აბსურდებს ნულაპარაკობთ რა, ძალიან გთხოვთ, იმიტომ რომ ნარიმანი არაფერ შუაშია იმასთან, რაც იმის კართან ხდება მერე. ეგ ხართ ყველაფერი თქვენ. თქვენიდან გამომდინარეობს ეგ ყველაფერი. თქვენ იწმინდებით მაგ სულისგან, რომ აი ჯერ კიდევ ჩხუბი და ის რო გინდა და ესეთი მეამბოხე სული რო გაქვთ, არა ჯანსაღი მეამბოხე სული რო გაქვთ. ამიტომაც ხანქვებს ურტყავთ თავში და ხანქვებს გირტყავენ თავში რა. ძალიან გთხოვთ, ნორმალურად შეხედეთ ამ საკითხს რა. ისე როგორ სულიწმინდას შეეფერება და არა ისე როგორ ახლა თქვენ აწერთ იმას, რომ აი იქ თუ მიდიხარ, ესე იგი ნარიმანმა მიგიყვარ. მაშინ მე რაღა ვყოფილვარ, მაშინ ეს დაიჭიროს ისე ძაფები და ესე მათამაშოს, ხო? ესე იგი მე გამოვრიცხავ ჩემ პიროვნებას და მარტო იმას ვაკერებ ჩემს სულეებს. ეს ღმერთს არ სურს, მეგობრებო. ღმერთს არ სურს მარიონეტები, ღმერთს სურს ჯანსაღი ხალხი, რომელიც თვითონაც იქნება ღვთისნიერი, ანუ თავისნაირი იქნება. აი სხვებს კი არ ათამაშებს, ან სხვების სათამაშო კი არ იქნება, არამედ თვითონ იქნება სრულყოფილებაში, ხვდებით? სადღაც ავიკითხე სატანამ, თქვა როგორ აღარ ვტანჯე ადამიანი და ვერ დავიმორჩილეო. მივხვდი როცა ვაძლევ, რაც უნდა ჩემი მონა ხდებაო. მივხვდი როცა ვაძლევ, რაც უნდა ჩემი, რაც უნდა იმას რომ ვაძლევ ჩემი მონა ხდებაო. ახალგაზრდებს კარგი ცხოვრების სატყუარათი მხეც ხახაში აყოფინებენ თავს, ლალები წერს. სატანამ ბევრი რამე მიხვდა ჩვენზე, მაგრამ თავარია ეს ჩვენ მიუხვდეთ რა არის ღვთიურობა. კი, ბევრი მახეებია დაგებული და ამ ახალგაზრდებს კიდე ძალიან ესე მაგრად ანჯღრებს და ათამაშებს რა. ყოველთვის საინტერესო და დამაფიქრებელია თქვენი საუბარი, მაგრამ მარტო ლექციის მოსმენას არ უნდა დაემსგავსოს, საჭირო დიდი დაფიქრება და გონივრული ნაბიჯი, რასაც ამ რეალობაში ვერ ვხედავ. მაიას წერს, საჭირო დიდი დაფიქრება და გონივრული ნაბიჯი, რასაც ამ რეალობაში ვერ ვხედავ.
მე გეთანხმები, რომ საჭიროა დიდი დაფიქრება და გონივრული ნაბიჯები, კი, მაგრამ რა ვიცი, მე ბევრი ნაბიჯი გადავდგი და მე ვფიქრობ, რომ ნაბიჯებს დღესაც ვადგავ. მაგრამ ზოგიერთი თვლის, რომ ნარიმანი მადგმევინებს მე ნაბიჯებს და ნარიმანის გარეშე ჩემი აზროვნება არ მაქვს და არ გამაჩნია თურმე და უკაცრავად რა, ნარიმანი არა ის კიდე. მე გეტყვით რა, ნარიმანსაც და მე სულიწმინდა გვამოქმედებს. ახლა ძალიან გთხოვთ რა, ფანატიზმში ნუ გადაიზრდება თქვენი რწმენა. ეს არის ფანატიზმი უკვე რა. ამას არც ერთი გასხივოსნებული ადამიანი არ გთხოვთ, რომ თქვენ იყოთ იმის მარიონეტი. არავითარ შემთხვევაში არ გთხოვთ. წაიკითხეთ მეთქი, ამიტომ გეუბნებით, წაიკითხეთ სახარება და ქრისტეს სიტყვები, წაიკითხეთ. წაიკითხეთ მრავალი სხვა ნაწერი, წაიკითხეთ და არც ერთი გასხივოსნებული ადამიანი არ ყველა გასხივოსნებული ადამიანი გთხოვთ, რომ იყოთ თქვენით მოაზროვნე. როგორ გითხრათ ახლა კიდე მეტი რა. მოგესალმებით თამარ, იმ შემთხვევაში თუ ნებისყოფელი სული ნებას რთავს ბოროტებას, აზრი არა აქვს ვისთან მივა და რას იზამს, უფალმა შინაგანი მდგომარეობისგან განწმენდისაკენ მოგვიწოდა. უფალო, უფალო, სად არის ღვთის სასუფეველი თქვენშია. მადლობა გიორგი. დიახ, ასე გვეუბნება ჩვენ ქრისტე და ასე გვარიგებს, რომ ღვთის სასუფეველი არის თქვენშიო რა. და ეს იმ სიტყვებს ვერ დავეთანხმები და ამის ნებაზე დართო ნარიმანმა ხალხს, რომ მხოლოდ მე მომენდეთო, როცა წერია იქ. ყველაფერი კი არ უნდა დამიჯეროთო, ისიც დაგიწერათ რა ნარიმანმა. და მხოლოდ მე მომენდეთ, ესე იგი რა, ანუ ჩვენი აზროვნება აღარ უნდა ქონდეს. ყველაზე მაგარი იქნებოდა, რომ დაეწერა, რომ მხოლოდ სულიწმინდას მიენდეთ. სულიწმინდა სად არის, თუ არა შენში ხო, შენს გულში. ამიტომ დარწმუნებული ვარ თქვენ ყველას, მოგთხოვთ პასუხს, ვინც მართლა მხოლოდ მას მიენდეთ რა, რომ სად არის თქვენი აზროვნებაო, არ გკითხავთ მერე? და რო გკითხავთ, რას ეტყვით მერე? თქვენ მოგენდეთ მარტო? და არ გეტყვის, რომ მე რატო მომენდე, მაგრამ მე არაფერს ვლაპარაკობდი და არაფერს არ გეუბნებოდი ისეც, რასაც თქვენ აკეთებდით და როგორ მომენდე მე მარტო. მითხარე, ყველაფერს თქვენი ნებით აკეთებთ რა, ყველა ფიქრობს თავისას და აწეპებენ ამ ნარიმანს და ვერ ხვდები რატო, რა არის ეს, რა თამაშია ეს, თორე კი ვერ ხვდები რა, მართლა ვერ ხვდები. იმის არ იყოს კაცო, რომ ყველაფერს ეშმაკს რომ მიაწერენ ხოლმე და ეშმაკის ეხლა მე რა შუაში ვარ. ადამიანი თვითონ ჩაიდეს ბოროტებას. აი ეს ეშმაკის ბრალია, იმან მასწუნა. ამან მასწუნა, რა შუაში ვარ. წაიკითხეთ წიგნებიო, უყურეთ ფილმებსო და ასე შემდეგ. მიგვითითა კიდევაც უცოდინრობა ცუდი რამეა. ხო? მეც ვეთანხმები რა, იმე ფიქრობ, რომ ზუსტად მესმის ის, რასაც სულიწმინდა ამბობს. და ეხლა სულიწმინდა გეუბნება შენ, რომ გაიწმინდე გული ჯერ. ხო, გაიწმინდე გული. ეხლა გულის გაწმენდა ეგრე არ ხდება ნამდვილად, რომ ვიღაცას ვცემო. ანუ არ ხდება ნამდვილად რა. თუმცა გულის გაწმენდა შეიძლება ხდებოდეს იმ შემთხვევაში, რომ არ გამოგიცდია არასდროს ვიღაცის ცემა. ცემე მე ვიღაცა გამოსწადე, რომ ანუ ეს ცემა ესეთი ხილია და მე შეინანე, რომ აუ ეს ხილი ვჭამე და ეხლა ვინანე. აი თუ ეგრე გინდა, რომ გამოსადო შენი ცნობიერება და შენი გამოცდილება, შენი სულიერი გამოცდილება ესე დააგროვა, კი ბატონო, აგე დასცხეს ერთმანეთს. ეს ერთი კვირა თუ უკვე მეტია, მეტი დღეებია, რაც გამოდიან და რაც აპროტესტები და ვერ გავიგე რას აპროტესტებენ, აი ნამდვილად თვითონაც არ ესმით. მე მგონი, მეგობრებო, ჩემი სათქმელი თქვი და დაგემშვიდობებით ეხლა რა და
მე რა მიხარია იცი ერთი რომ აი ნამდვილად მაგრად ძალას კარგავს უკვე ის მთავარი ბოროტი რომელზეც უკვე ყურადღებასაც აღარ აქცევენ და აი როგორ დღეშია იცი რომ აი ვენებს იჭრის რომ იქნებ რამენაირად კიდევ ყურადღება მიიქციეს მაგრამ წასულია შენი დრო წასული ჩაო